მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. როგორც იცით, ფეისბუკის სახლია, რომელშიც 1000 ჯურის ადამიანი ცხოვრობს. კორკოტადან დაწყებული ჩერგოლეიშვილით დამთავრებული, ან მათ რომ არეწყინოთ, ჩერგოთი დაწყებული და კორკოტათი დამთავრებული. შიგადაში გვხვდებიან სუპერ საინტერესო ეგზემპლარები, რომლებსაც რომ არა ბატონი ცუკერბერგი, ვერ გავიცნობდით. დღეს ერთ-ერთ ასეთ სუბიექტზე მინდა მოგეყვეთ. ესაა ზარკო კაცაძე. ინსპირაცია კი გახლავთ მისი ვიდეო, რომელიც ფეისბუკმა გუშინა მომიგდო. გვარიდან და ჰაბიტუსიდან გამომდინარე, ზარკო ძალიან მასკულინური ტიპაშია, რომელიც გარდა იმისა, რომ ბიცეპსებს ამარიაშებს, აგრეთვე ცდილობს თავისი ტვინის ღრმა ინტელექტუალური პროდუქტი მოგვაწოდოს. ჩატარდა ქართველთა მარში, ეს რა სირცხვილი დავინახე, მე არ ვიცი კი, მაგრამ 12000. 12000 ხალხი გამოვიდა, ფული არ გადაუხადეს საცოდრებს. ფული არ გადაუხადეს. როგორც ხედავთ, დასაწყისშივე ზარკო გვიიასნებს, რომ ქართველთა მარში იყოს საცოდაობა და იქ გამოსულებს ფული არ გადაუხადეს. თუმცა ზარკო შემდეგ აყალიბებს მარშის ბუღალტერიას, რომლიდანაც არათუ მე, ჩემმა მეგობარმა ბუღალტრებმაც კი ვერაფერი გაიგეს. რაც იყო ყველაზე ტკივილიანი, რომ $500 დაიხარჯა, ხოლო დაი $500 გაყვეს ორგანიზატორებმა. $100 სირცხვილი. ანუ შეიძლება მიხვდე, რომ ხუთკაც საუღია $100. არადა წესით ეს ფული 12000 კაცს უნდა გაენაწილებინა. ამ გადაანგარიშებით თითო პატრიოტს 4 ცენტი, ანუ 10 თეთრი ხვდებოდა. და მეთანხმებით, არ არის დიდი თანხა პატრიოტიზმისთვის. ამის შემდეგ ზარკო მიმოიხილავს მარშის ლოზუნგებს და უეცრად ამ მიმოხილვაში ფრიად საინტერესო გადახვევის მომწრენი ხვდებით. ქართული ტრადიციების დაცვას, ქართული ღირებულებები, ქართული იდენტობა, მამული ენა სარწმუნოებაო, ახლა ეს დამოწმული მეზობელი მეეთრევა და შემიშლის ხელს. Здорово. Как жизнь? По праздник не идешь. А? По праздник не идешь. Какой праздник? Не салон были сегодня. А, не отпускают. Сейчас мокит хантет. Мой шорара садзагели мезобели, ზარკო აგრძელებს ლიბერტარიანულ ნარატივს მაიკაში. მე საერთოდ მეგონა, რომ ამ საცოდავ ევროპულ საქართველოში შეიცვალა ყველაფერი მიხაილმა სააკაშვილმა, მიცა განათლება ხალხს. როგორც ხედავთ, პროგრესისტების ძალისხმევა მას არასაკმარისად მიაჩნია და წუხს იმაზე, რომ ბნელები მაინც გამოვიდნენ. თუმცა შემდეგი ტექსტი უკვე გვაფიქრებინებს, რომ ის ყველაფერი, რაც აქამდე მოვისმინეთ, თვით ირონია იყო და ზარკო კაცაძე ლიბერალი კი არა, ნამდვილი ბრეგაძისტია. აი ნახეთ. თუ გინდა თქვენ დაემსგავსოთ ქართველს საკუთარი პატივით, ღირებულებებით, საკუთარი იდენტობით, რომლისთვის მხოლოდ ეს საშინელი სიტყვებია მთავარი ცხოვრებაში, მამული ენა საწნოება, ხმერტო ჩემო, მაშინ მოუსმინეთ სანდრო ბრეგაძეს და ზარკო კაცაძეს და ბევრ ღირსეულ ადამიანებს კიდეც. კი, კი, ნამდვილად ცინიკობს ზარკო. ნახე, როგორ ირონიულად ამბობს სიტყვას ევროპელები. მაგრამ თუ გინდათ, რომ იყოთ განათლებული ევროპელი ქართველი, მაშინ თქვენ სტორკურზე ხართ. ნუ უსმენთ ამ ხალხს, ნუ უსმენთ. რა შეიძლება ითქვას? ერთი შეხედვით ვერ გაიგებ, ვინ არის ეს ზარკო, ირონიით ლაპარაკობს რაღაცებს თუ ირონიის გარეშე. მაგრამ აი ამ ერთმა ვიდეომ დაგვარწმუნა, რომ ზარკო ჭეშმარიტი პატრიოტია. ეს სახურავი მე დავახატე მანქანას, იმიტომ რომ ბევრს ჰქონდა ბრიტანული დროშა, ხო და რაღაც მომინდა ახლა მე, რომ გამეტეხა ეს სტერიოტიპი. პოლიცია არ მაჩერებს, არაფერი, ყველაფერი კარგათაა. დღეს ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.